ამაზონის ტროპიკულ ტყეში, მსოფლიო გამოხმაურება და ბრაზილიის პრეზიდენტის განცხადება. სოფელ საყავერასთან ცეცხლი ლოკალიზებულია, რა ვითარებაა სტიქიის ზონაში. საქართველოს პრემიერ-მინისტრის ვიზიტი ბელორუსში. რა საკითხებს განიხილავს მამუკა ბახტაძე მაღალი დონის შეხვედრებზე. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მოამბეს 6 საათზე ახალ ამბებს. მე ლიზა ციკლაური გაგაცნობთ. ცეცხლის 2500 ახალი კერა ბოლო 48 საათში ამაზონის ტროპიკული ტყე, სადაც სტიქია მძვინვარებს კვლავ მსოფლიო მედიის ყურადღების ცენტრშია. მასშტაბური ხანძრის ჩაქრობა ამ დრომდე ვერ ხერხდება. ბრაზილიის პრეზიდენტის განცხადებით სტიქიასთან გასამკლავებლად ქვეყანას რესურსი არ ყოფნის. მსოფლიო ლიდერების გამოხმაურება და ბოლო ცნობები სწორედ ამაზონის ტროპიკული ტყიდან, სადაც ხანძარი მძვინვარებს. დეტალებს ჩვენს რეპორტაჟში ნახავთ. ჩვენი სახლი იწვის პირდაპირ მნიშვნელობით. ეს საფრანგეთის პრეზიდენტის განცხადებაა. ემანუელ მაკრონი მიიჩნევს, რომ ამაზონის ხანძარი უკვე საერთაშორისო კრიზისია, რომელიც დიდი შვიდეულის ქვეყნების ლიდერების სამიტზე პირველ თემად უნდა განიხილონ. ჩვენი სახლი იწვის პირდაპირ მნიშვნელობით. ამაზონის ტროპიკული ტყე, ფილტვები, რომელიც დედამიწის ჟანგბადის 20%-ს გამოიმუშავებს, ცეცხლშია გახვეული. ეს საერთაშორისო კრიზისია. დიდი შვიდეულის სამიტის წევრებო, მოდით 2 დღეში სწორედ ეს საგანგებო ვითარება განვიხილოთ პირველ რიგში. მაკრონის ამ განცხადებამ ბრაზილიის პრეზიდენტი, რომელიც აღიარებს, რომ ქვეყანას ხანძართან გამკლავების რესურსი აღარ აქვს, გააღიზიანა. ბრაზილიის პრეზიდენტი მიიჩნევს, რომ მაკრონი თემას პოლიტიკური მიზნებისთვის იყენებს. მიუმართავი იუსტიციის სამინისტროს შეგიძლიათ ხანძართან საბრძოლველად 40 ადამიანი გამოყოთ. 40 ადამიანი არ არის რესურსი, ქაოსია. ამაზონის ტყეში მიმდინარე ეკოლოგიურ კატასტროფაზე განცხადება გაეროს გენერალურმა მდივანმაც გააკეთა. ღრმად შეშფოთებული ვარ ამაზონის ტროპიკულ ტყეში მძვინვარე ხანძრით. გლობალური კრიზისის დროს ჩვენ არ შეგვიძლია ჟანგბადისა და ბიომრავალფეროვნების მქონე უდიდესი რესურსის დაზიანება. ბოლივია, ბრაზილიას და პარაგვაის სასაზღვრო რეგიონში ხანძრის წინააღმდეგ საბრძოლველად თანამშრომლობისკენ მოუწოდებს. აღმოსავლეთ ბოლივიაში, სანტა-კრუსის პროვინციაში ხანძრის შედეგად 500,000 ჰექტარი ფართობის ტყის მასივი დაიწვა. ჩვენ გვაშფოთებს ხანძრის კონცენტრაცია პარაგვაის მდინარესთან. ეს ხანძარი ეხება პარაგვაის, ბოლივიას და ბრაზილიას. არასაკმარისი იქნება ცეცხლის წინააღმდეგ ბრძოლა მხოლოდ ბოლივიის ტერიტორიაზე, რადგან ზარალდება როგორც პარაგვაის, ისე ბრაზილიის ტერიტორიაც. საჭიროა სამმხრივი თანამშრომლობა, რათა ყველამ გავიზიაროთ პასუხისმგებლობა. ბოლო 48 საათში ამაზონის ტყეში ხანძრის 2500 კერაა აქტიური. ხანძარი იმდენად მასშტაბურია, რომ ის კოსმოსიდანაც კი ჩანს. ბრაზილიის რამდენიმე შტატი კვამლითაა დაფარული. ქვეყნის კოსმოსური სააგენტოს მონაცემები საგანგაშოა. მათი ინფორმაციით 2019 წლის 1 იანვრიდან 21 აგვისტოს ჩათვლით ამაზონის ტყეში ხანძრის 75,000 კერა გაჩნდა. ეს ბოლო წლების ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. გარემოს დამცველები ამაზონის ტყეში მიმდინარე ეკოლოგიურ კატასტროფაში ბრაზილიის პრეზიდენტს ადანაშაულებენ, რომელმაც გარემოს დაცვის კონტროლი იმისთვის შეემსუბუქა, რომ ბიზნესმენებისთვის ამაზონის ტყის ათვისებაში ხელი შეეწყო. ამ ყველაფერზე პასუხისმგებელი პირი არის ბრაზილიის პრეზიდენტი ბოლსონარო, რომელიც ყველაფერს აკეთებს, რომ წაახალისოს ისინი, ვინც ბუნებას ებრძვის. თავად პრეზიდენტი კი ხანძრის გაჩენაში არასამთავრობო ორგანიზაციებს ადანაშაულებს. ამბობს, რომ ამ ეტაპზე მტკიცებულებები არ აქვს, თუმცა დარწმუნებულია, რომ გარემოს დამცველები ხანძრის გაჩენით მის დისკრედიტაციას ცდილობენ. ჯერჯერობით არ არსებობს მტკიცებულება. არავინ წერს წინასწარ, რომ ხანძრის მოწყობას აპირებს. არასამთავრობოებმა დაკარგეს ფული გერმანიიდან და ნორვეგიიდან ფულს ვეღარ იღებენ. ისინი სამსახურის გარეშე დარჩნენ, ახლა კი ცდილობენ, რომ მე გამომითხარონ ძირი. ამაზონის ტყე დედამიწაზე არსებული ჟანგბადის 20%-ს გამოყოფს. სწორედ ამიტომ მას პლანეტის ფილტვებს უწოდებენ. ადგილი, რომელიც ჟანგბადის ერთ-ერთი ყველაზე დიდი წყაროა, ახლა ასე გამოიყურება. ახლა კი საქართველოში გადმოვინაცვლოთ ხანძარია ნაფეტვრებში, ცეცხლი ბალახს უკიდია. ადგილზე იმყოფება 2 სახანძრო ბრიგადა, ელოდებიან დამატებით სახანძრო ეკიპაჟებს. ხანძარი დაახლოებით 9 საათის წინ გაჩნდა, რის შესახებაც საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურს ადგილობრივმა მოსახლეობამ შეატყობინა.
სოფელ საყავერესთან მდებარე ტყეში ხანძარი ლოკალიზებულია. მეხანძრები ამ დროისთვის ცალკეულ კერებს ამუშავებენ. ადგილზე 250-მდე მეხანძრე, 60 მეტყევე და ადგილობრივი მოხალისეები არიან მობილიზებული. 13 სახანძრო მანქანა მუშაობს ცეცხლის ქრობის ოპერაციაში, ასევე დილიდან ჩართული იყო პოლიციის, სასაზღვრო პოლიციის 3 ვერტმფრენი. ხანძარმა დაახლოებით 40 ჰექტარი ფართობი მოიცვა, საიდანაც 10 წიწვოვანი ტყეა. ჩვენი ყველას გასაჭირია ეს არა მხოლოდ ამ ბიჭების ტყე, ჩვენი რაიონის, ჩვენი რეგიონის მე ადგილობრივი ვარ, რა თქმა უნდა. გულდასაწყვეტია ეს ფაქტი. თუმცა ყველა ხერხს მივმართავთ, რომ ჩავაქროთ ხანძარი. ხედავთ ვერტმფრენების მოძრაობენ, ჩვენც ადგილობრივი მოხალისეები, დილით ბიჭები წამოვედით, რომ მივხმარებოდით ჩვენ მეხანძრე მაშვილებს. როგორც გითხრეს, დიდი ნაწილი ლოკალიზებულია უკვე ხანძრის. ტყის ხანძარი ლოკალიზებულია. მიმდინარეობს სალიკვიდაციო სამუშაოები. მიმდინარეობს ვერტმფრენების მიერ და ჩვენი მეხანძრე მაშველების მიერ ცალკეული კერების დამუშავება. ამ ეტაპზე ჩვეულებრივ რჩება ყველა მობილიზებული ძალა ადგილზე, რათა ავირდოთ თავიდან მომდევნო გავრცელება. აგვისტო როგორც საქართველოში, ასევე მსოფლიოს მასშტაბით მაღალი ტემპერატურის გამო ხანძრასაჭირი პერიოდია, რაც ზრდის რისკებს. აღნიშნულიდან გამომდინარე მოუწოდეთ მოსახლეობას მაქსიმალურად გამოიჩინონ ყურადღება. დაახლოებით 10 ჰექტრამდე წიწვოვანი კორომი არის გაჩენილი ხანძარი და 30 ჰექტარი მინდორი. მიზეს რაც შეეხება სამდაუცო ორგანოებს მიმდინარეობს გამოძიება და შედეგებს დავველოდოთ. ცოცხალი ოკუპაცია და უკანონო ქმედებები. გუგუტიანთ კარში დღეს ეგრეთ წოდებული რუსი სამხედროები არ გამოჩენილან. ადგილზე ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის წარმომადგენლები იმყოფებოდნენ. მათ არსებული ვითარება ფოტოებზე აღბეჭდეს და ტერიტორია დაათვალიერეს, სადაც ეგრეთ წოდებული რკინის ბარიერები აღმართული. უკვე ცნობილია, რომ აღნიშნულ საკითხს ერთ კვირაში ერგნეთში ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმის ფარგლებში დაგეგმილ შეხვედრაზე განიხილავენ. ომის მერე მაინც ასე თუ ისე შედიოდნენ საწყობად, მაინც იყენებდნენ რაღაცა და ხმარობდნენ იმ დანგრეულ სახს, მაგრამ მაინც იყენებდნენ. ახლა ისიც წაართვეს, ესა პატარა ორჯერ ადამიანი ორჯერ მოკვდეს, იგივეს ნიშნავს, ხო? ერთხელ რომ სიმწარე განიცადა და ახლა იგივე მეორდება. აი ის განცდა ის ტკივილი, ისე ისო განმაურდათ, ხო? ამ ხალხს ცოდონიერი. მაგაზე მეტი საფრთხე რა გაგინდა, მამულებს გართმევენ და ტერიტორიას გართმევენ და საფრთხე არ არის, მაგრამ ვინ რა იცის ახლა სახელმწიფო ის რომ მოითხოვონ საზღვარი მაგათა 500 მეტრა ქვეით არის ეს სოფელი და ჩვენი სოფელი სუყვება მე მაგათან. უნდა გაიქცე და წახვიდე, აქ ხო ვეღარ დადგე. მთელ სოფლიოს ეშინიან რუსეთისა და ჩვენ მთავრობამ რა ქნას. საქართველოს პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე ბელორუსის პრეზიდენტს ალექსანდრე ლუკაშენკოს შეხვდა. საუბარი ორ ქვეყანას შორის ურთიერთობებს შეეხო, ხაზი გაესვა ორფეროვი თანამშრომლობის პოზიტიურ დინამიკას, განსაკუთრებული აქცენტი გაკეთდა ქვეყნებს შორის შემდგომი ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავების საკითხებზე. ასევე აღინიშნა, რომ საქართველოსა და ბელორუსს შორის სავაჭრო ბრუნვა ყოველწლიურად უფრო იზრდება. ხაზი გაესვა ბელორუსის მხრიდან საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის მხარდაჭერას, ისაუბრეს სექტორული თანამშრომლობის საკითხებზე, მათ შორის ეკონომიკის და ტურიზმის, ტრანსპორტის, საინფორმაციო ტექნოლოგიების, სოფლის მეურნეობისა და კულტურის სფეროში არსებულ სიტუაციაზე და სამომავლო თანამშრომლობაზე. პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე ასევე პრემიერ-მინისტრსაც შეხვდა. ჩვენ ვისაუბრეთ საქართველოს-ბელორუსის ორფეროვი ურთიერთობის ყველა ძირითად მიმართულებაზე. ჩვენს ორფეროვ ურთიერთობებში არ არსებობს პრობლემური საკითხები, განსაკუთრებული აქცენტები გაკეთდა შემდგომი ეკონომიკური ურთიერთობის გაღრმავების საკითხებზე. ჩვენ სავაჭრო ბრუნვა ყოველი წლით იზრდება და წლევანდელი დინამიკას მიანიშნებს იმაზე, რომ წლევანდელი წელიც იქნება სავაჭრო ურთიერთობებში უაღრესად პოზიტიური. მნიშვნელოვანია, რომ ბელორუსის მხრიდან ტურისტების რაოდენობის ზრდის თვალსაზრისითაც უაღრესად პოზიტიური დინამიკა არის. მამუკა ბახტაძე ბელორუსის წარმომადგენელთა პალატის თავმჯდომარესაც შეხვდა. საუბარი ორ ქვეყანას შორის საპარლამენტო თანამშრომლობას და ასევე საკანონმდებლო ორგანოებს შორის ურთიერთობების შემდგომ განვითარებას შეეხო. ამ მიმართულებებით ხაზი გაესვა მეგობართა ჯგუფის ფორმატში მუშაობის მნიშვნელობას. აღინიშნა სავაჭრო ბრუნვის მზარდი დინამიკა და ქვეყნების ტვირთბრუნვის 200 მილიონამდე გაზრდის პოტენციალის არსებობა.
ჩვენ ვსაუბრობთ, რამდენადაც შესაძლებელი არის რომ გავზარდოთ სავაჭრო ურთიერთობები ბელორუსს და საქართველოს შორის. ჩვენ გვინდა რომ ერთობლივი საწარმოო ლიფტების შესახებ შეიქმნა საქართველოში, რომლის ფუნდამენტები უკვე ჩაღრილი არის. ასევე გაეზარდოს ვაჭრობაში მოცულობა. გვინდა რომ ტურიზმით უკვე პრაქტიკულად 65,000-მდე ბელორუსი ტურისტი ჩამოდის საქართველოში. ბელორუსებს აინტერესებს მინერალური წყლების იმპორტი საქართველოდან. მამუკა ბახტაძე მინსკის საავტომობილო ქარხანაშიც იმყოფებოდა. მთავრობის მეთაურმა ავტოქარხნის ტერიტორიაზე ქარხნის მიერ წარმოებული პროდუქცია დაათვალიერა. შეგახსენებთ, რომ ბელორუსულმა ჰოლდინგმა ბათუმის ავტობუსების ტენდერში გაიმარჯვა, რომლის საფუძველზეც სწორედ ბელორუსის მხრიდან მოხდება 8 ელექტროავტობუსის შესყიდვა. ეკოლოგიური ტრანსპორტის განვითარების კუთხით ბელორუსთან ურთიერთობა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მათ ახალი ტექნოლოგიის სატრანსპორტო საშუალებების წარმოება დაიწყეს, მათ შორის დასავლური ტექნოლოგიებით. ჩვენ ისედაც ბევრი მიმართულებით გავზარდეთ სავაჭრო ბრუნვა. ორი ქვეყნის ხელმძღვანელების ესეთი გეგმაა, რომ დაახლოებით $200 მილიონ მიაღწია სავაჭრო ბრუნვამ საქართველოსა და ბელორუსს შორის. ძალიან კარგი ურთიერთობები ყველა საერთაშორისო ფორმატში ბელორუსი საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას აღიარებს და შესაბამისად ეს ძალიან მნიშვნელოვანია პოლიტიკურ ჭრილში. ქობულეთში მცირე სასტუმროების მფლობელებს ეკონომიკის მინისტრი და აჭარის მთავრობის თავმჯდომარე ხვდებიან. საუბარი მთავრობის ახალ ინიციატივას შეეხება პროექტის მიხედვით სესხის 100% სარგებლის თანადაფინანსებით სარგებლობას ის მეწარმე სუბიექტები შეძლებენ, რომელთაც რუსეთის მიერ დაწესებული სანქციების და ტურისტების შემცირების გამო შეექმნათ სესხის მომსახურებასთან დაკავშირებული ფინანსური სირთულეები. პროგრამა ერთ-ერთი პუნქტია იმ სამთავრობო გეგმის, რომელიც 20 ივნისის შემდეგ განვითარებული მოვლენებით დაზარალებულები და ბიზნესის მხარდაჭერის მიზნით სახელმწიფომ შეიმუშავა. რა წინადადებაც დავაანონსეთ, გულისხმობს, რომ სესხის პროცენტის 80%-ს თავის თავზე იღებს სახელმწიფო. რასაკვირველია, მოქალაქეებს ასევე აწუხებთ სესხის ძირის გადახდა და 20% ასე ვთქვა, დარჩენილი, რომელიც იქნება გადასახდელი. ჩვენ ვიცით, რომ არის იგივე კომერციული ბანკებიდან მზადყოფნა თითოეული კონკრეტული შემთხვევა განიხილოთ. აქედან გამომდინარე, ჩვენც დავეხმარებით და შუამდგომლობით მიმართავთ ბანკებს, რომ ასე ვთქვათ, გაითვალისწინონ ის სირთულე, რაც შეექმნა ტურისტულ ბიზნესს, პრაქტიკულად ეს ფორს-მაჟორია. სეზონის შუაში, როცა უპასუხისმგებლო პოლიტიკოსების ქმედებებმა გამოიწვია ძალიან დიდი ზარალი ტურისტულ ინდუსტრიაში და ეს განსაკუთრებით შეეხო ბათუმის და ქობულეთის მოსახლეობას, საშუალო და მცირე ზომის სასტუმროებს სახელმწიფომ ძალიან ქმედითად შეძლო და პრაქტიკულად 2 თვის განმავლობაში შეემუშავებინა სრული პროგრამა, მექანიზმი, რომელიც შეძლებს ძალიან ბევრ ესეთ ოჯახს დაუდგეს გვერდში. ყველა რეგიონში ფაქტობრივად, რომელიც ტურისტულად აქტიურია, ჩვენ პირველადი ეფექტი ყველამ ერთად ვნახეთ ხელშესახებად, რომ ეს მეტყველებს იმას, რომ დაახლოებით 70-80% ჯავშნების ავტომატურად იყო გაუქმებული. ის პროგრამა, რომელიც სახელმწიფომ შექმნა იმისთვის, რომ ხელი შეუწყოს უმთავრესად და უპირველესად მოსახლეობას, მათ ვინც ჩართულია ტურიზმის სექტორში, ძალიან დიდწილად დაეხმარება ამ სექტორს, რომ განაგრძოს ოპერირება და განაგრძოს ბიზნესის განვითარება. შემოსავლები განახევდა. ჩვენ ახლა ეს პროცენტები პატარას დაგვეხმარება, შეიძლება ჩვენ განგარიშება გავაკეთეთ, რომ დაახლოებით მე ზარალობ 10,000 ლარს ამ დოლარის, ესე იგი ავარდნით და ასევე ახლა ეს პროცენტი პატარა შეღავაც მომწევს. ბათუმის მერიის ყოფილი მაღალჩინოსნების საქმის განხილვა მიმდინარეობს სასამართლოში. სხდომაზე მთავარ მოწმეებს უსმენენ. ესენი არიან სახელმწიფო აუდიტის თანამშრომლები, რომელთა დასკვნის საფუძველზეც დაიწყო სწორედ გამოძიება. დასკვნას უნდობლობას უცხადებს დაცვის მხარე. ადვოკატები დაკავებულების უდანაშაულობაზე მიუთითებენ. შეგახსენებთ, მერიის ყოფილ მაღალჩინოსნებს, მათ შორის ქალაქის ყოფილ მერს, გამოძიება დიდი ოდენობით თანხის გაფლანგვისა და სამსახურებრივი მდგომარეობის ბოროტად გამოყენებას ეტოვებიან. მე შემიძლია კატეგორიულად განმაცხადო, რომ აღნიშნული აუდიტის დასკვნა აცდენილია საქმეში არსებულ მტკიცებულებებს, არის აბსოლუტურად მიკერძოებული, არაობიექტური. შესაბამისად, მიმაჩნია, რომ ამ აუდიტის დასკვნა ვერ დაეფუძნება გამომტყუნებელი განაჩენი. ეს აუდიტის დასკვნა რომ წაიკითხოთ,
ალბათ არ ვიცი, ბოლოს მსგავსი ტიპის დოკუმენტი წაკითხული გვექნება 1990-იან წლებში მტკიცებით ფორმაში, აუდიტი, რომელიც არ გახლავთ თავისი პროფესიული საქმიანობიდან გამომდინარე არც ბრალდებელი და არც მოსამართლე, გადაჭრით ამ მტკიცებს რაღაც განზრახვების არსებობას და დანაშაულის ჩადენას. ეს აბსოლუტურად მიუღებელია, იმთავითვე სუბიექტურია და სასამართლოზე იქნება ნათლად ნაჩვენები, რომ ეს დასკვნა სიმართლეს არ შეესაბამება. ხმაურია ბათუმის საქალაქო სასამართლოსთან, სადაც 2 მარტს ბათუმის რესპუბლიკურ საავადმყოფოსთან მომხდარი დაჭრის ფაქტზე დაკავებული პირების სასამართლოს ხდომაც მიმდინარეობს. დაკავებულთა ახლობლები ამტკიცებენ, რომ მსჯავრდებულები უდანაშაულოები არიან და მათი გათავისუფლებასაც მოითხოვენ. ისინი აქციას მართავენ და ცენტრალური ქუჩის გადაკეტვითაც იმუქრებიან. რესპუბლიკურ საავადმყოფოში ჩხუბი მიმდინარე წლის 2 მარტს მოხდა ინციდენტის დროს ერთი ადამიანი დაიჭრა. ჩხუბი ერთ-ერთი პაციენტის მნახველებს შორის დაიწყო დაპირისპირების დროს. გამოყენებული იყო ცივი იარაღი და ერთ პირს ჰქონდა ჭრილობები მიყენებული. რუსლან 6 თვე გავიდა დაიჭირეს 4 ბიჭი, რომელიც მოხდა რესპუბლიკურში შელაპარაკება. 6 თვე გავიდა და ვერ გამოიძიეს. ბიჭებს არაფერი არ დაუშავებიათ. ყავთ ოჯახები. არიან ბავშვები მშიერი დარჩენილი. ყველა დედის სახელით მოვითხოვ, რომ უდანაშაულო ბიჭები გაათავისუფლონ. ბატონ გრატიაშვილთან არ მაქვს მე უფლება, რომ მივიდე და აქედან მინდა ვთხოვო და გამიგონოს, რომ გამოიტანოს სამართლიანი განაჩენი. ერთიანი ეროვნული გამოცდების apelatsიის შედეგებია ცნობილი. აბიტურიენტებს პასუხების ნახვა შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ვებგვერდებზე შეუძლიათ. ერთიანი ეროვნული გამოცდების მონაწილეებს საშუალება აქვთ საკუთარი შედეგების გვერდზე იხილონ გათანაბრებული ქულებიც, ასევე გამოცდების ცენტრის ხელმძღვანელის თქმით, იმ საგნებში, რომლებშიც ერთზე მეტი ვარიანტი იყო, მოხდა ნედლი ქულების გათანაბრება, რის შედეგადაც აბიტურიენტებს, რომელთა გათანაბრებული ქულაც მეტია მინიმალურ ზღვარზე, მათ შეუძლიათ კონკურსში მონაწილეობის გაგრძელება. საგანმანათლებლო პროგრამების რეიტინგულ სიაში ცვლილებების შეტანის ვადა 26 აგვისტოს საღამოს 6 საათზე იწურება. გათანაბრებული ქულა არის სწორედ ის ქულა, რომლითაც აბიტურიენტი მონაწილეობს კონკურსში. გათანაბრება ხდება იმ საგნებში, სადაც ერთზე მეტი ვარიანტი წერეს აბიტურიენტებმა. რიგ შემთხვევაში შესაძლებელია მოხდეს ისე, რომ აბიტურიენტს, რომელსაც ეგონა, რომ გამოეთიშა კონკურსს, გათანაბრების შედეგად აღმოაჩინოს, რომ სინამდვილეში ის კონკურსს არ გამოეთიშა, რადგან მისი გათანაბრებული ქულა უკვე მეტია გამსვლელ ქულას. კახაკუკავა აცხადებს, რომ ნოემბერში დაგეგმილი გამოცდების შედეგად პედაგოგთა მასობრივი შემცირება იგეგმება. თავისუფალი საქართველოს პარტიის თავმჯდომარის განცხადებით, მასწავლებელთა გამოცდების საკითხთან დაკავშირებით არ არიან პედაგოგები ინფორმირებულები და არც საგამოცდო ტესტია სათანადოდ შედგენილი. მოუწოდებს მთავრობას შეაჩეროს დადგენილი რეფორმა და ასევე დარგის სპეციალისტებთან ერთად შეამოწმონ გამოცდების სტანდარტი. აღნიშნულ ბრალდებას უპასუხეს განათლების სამინისტროში. უწყებაში ამბობენ, რომ მსგავსი ინფორმაცია სიმართლეს არ შეესაბამება და მათ რეფორმის დეტალები კიდევ ერთხელ განმარტეს. ტესტები შედგენილი არის იმგვარად, ეს არის აბსოლუტურად არასტანდარტული, არაკლასიკური ტესტები, სპეციალურად მოტანილი და რომელიღაცა ქვეყნიდან ჩამოტანილი, იმ მიზნით, რომ მოხდეს პედაგოგების გაყრა, ტრადიციული ჩვენი სკოლის პედაგოგების ვინც აწევრების მანძილზე სისტემას ემსახურეს ამ ხალხის გაყრა და სადღაც არასამთავრობოში რომ ორკვირიანი ტრენინგი აქვს გავლილი, იმ კადრებით მათი ეტაპობრივად ჩანაცვლება. პრაქტიკოს პენსიონერ პედაგოგებს პირველ რიგში მიეცათ საშუალება ორჯერ გავიდნენ გამოცდაზე, ასევე ორჯერ გამოცდებამდე სახელმწიფომ ჩვენი ხარჯით ეს გადავამზადოთ და თუ ისინი ვერ ჩააბარებენ ამ გამოცდას, მათ აქვს ალტერნატივა გავიდნენ ჯილდოზე, აიღონ 2 წლის ხელფასი, ხოლო ის პრაქტიკოსი პედაგოგები, რომლებიც არ არიან საპენსიო ასაკში და ვერ ისარგებლობენ ბუნებრივი ამ ჯილდოთი, მათ ორჯერ აქვს ისევე როგორც წინა ჯგუფს დაადასტუროს თავისი კომპეტენცია, თუ ისინი ვერ დაადასტურებენ კომპეტენციას, მაშინ იანვრიდან ისინი გადადიან დროებით მოვალეობით შემსრულებლად. ქვეყნის მასშტაბით ტემპერატურა უახლოესი დღეების განმავლობაში მოიმატებს. აღმოსავლეთ საქართველოში მოსალოდნელია 35 გრადუსი. დასავლეთ საქართველოში ჰაერი 32 გრადუსს გადააჭარბებს, მაღალმთიან რეგიონებში კი 35-36 გრადუსი იქნება. მოსალოდნელ სიცხესთან დაკავშირებით ინფორმაციას გარემოს ეროვნული სააგენტო ავრცელებს.
სვანეთის ტერიტორიაზე დღეები და მოსალოდნელი არის, რომ ისევ 33-დან 35 გრადუსამდე მერყეობდეს ცალკეულ დღეებში. რაც შეეხება აღმოსავლეთ საქართველოს, ეს სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერი უფრო აღმოსავლეთ საქართველოზე მოქმედებს და იმოქმედებს და აქ მაქსიმალურმა ტემპერატურამ კვლავ შესაძლებელია მიაღწიოს 36-დან 38 გრადუსამდე. მოსალოდნელ სიცხესთან დაკავშირებით მოსახლეობას რეკომენდაციებით მიმართავს დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი. მოქალაქეებს ურჩევენ შუადღის საათებში ხანგრძლივი დროით მზეზე ყოფნისგან თავი შეიკავონ. სპეციალისტები ამბობენ, რომ აუცილებელია დღის მანძილზე დიდი რაოდენობით სითხე მიიღოთ. გარეთ მაღალი ტემპერატურის დროს სიარულს ხშირად გავგრილდეთ, ხშირად მივიღოთ სითხე, რაც შეიძლება მეტი და დავიცვათ საინდაულო ჰიგიენური პირობები. რაც ნიშნავს, რომ ხშირად დავიბანოთ ხელები და ვერიდოთ, თქვათ, წყლის წყალში ბანაობას ისეთ ადგილებში, იმიტომ რომ ამ დროს მოგესალმებით აქტივდება სხვადასხვა ინფექციები მაღალი ტემპერატურის დროსაც, ვერიდოთ, თქვათ, ისეთი საკვების მიღებას, სადაც არა ვართ გარანტირებული, რომ საკვები ინახებოდა შესაბამის ტემპერატურაზე. ახალი ვირუსი ან რაღაც არაჩვეულებრივი ქვეყანაში არ არის. არის ჩვეულებრივი, რაც უნდა იყოს ზაფხულში ის ვირუსები, უბრალოდ როდესაც ასეთი ძალიან მაღალი სიცხეა, როდესაც ძალიან პატარა, ძალიან მცირე ზომის დამდგარ წყალსატევებში ადამიანი გასაგრილებლად შეიძლება ბევრი ჩავიდეს, იქ შეიძლება, რა თქმა უნდა, მეტი შანსი იყოს ამ პატარა წყალსატევების დაბინძურების. ამიტომ თქვენად უნდა იყვნენ, რომ არ მოხდეს პირის ღრუში, ვთქვათ, ესეთი დაბინძურებული წყალი. პანის არქეოლოგიური მუზეუმის 4 სართულიანი შენობის მშენებლობა დასრულდა. პროექტს მსოფლიო ბანკის დაფინანსებით მუნიციპალური განვითარების ფონდი ახორციელებს. მისი ჯამური ღირებულება 19 მილიონი ლარია და მის ფარგლებში მოეწყობა ავტოსადგომი, მცირე ბიბლიოთეკა, ლაბორატორიები, კაფე, საოფისე ოთახები ადმინისტრაციისთვის. პანის არქეოლოგიურ მუზეუმს 1985 წლის შემდეგ რეაბილიტაცია არ ჩატარებია, როგორც მუნიციპალური განვითარების ფონდში აცხადებენ. პროექტის დასრულების შემდეგ მუზეუმი საერთაშორისო სტანდარტებს გაუთანაბრდება. გარდა მუზეუმისა, აქ ამ პროექტში ჩართულია აღჭურვის კომპონენტი, წესრიგდება მიმდებარე ტერიტორია, მისასვლელი გზები, რაც საბოლოო ჯამში არა ამოგლეჯილად, თქვათ, ერთ ობიექტს ემსახურება, არამედ მთლიანად ქმნის კეთილმოწყობილ კომპლექსს, რომელიც მზად იქნება ვიზიტორების, ტურისტების და მეცნიერების მისაღებად. უახლოეს რამოდენიმე თვეში დასრულდება და განთავსდება ის უნიკალური ექსპონატები, რომელიც აქ ნაქალაქევის ტერიტორიაზე არის ნაპოვნი და იქნება ერთ-ერთი კი არა, ყველაზე ისეთი უნიკალური ადგილი საქართველოში, რომელიც აუცილებლად ყველა ქართველმა უნდა ნახოს და ძალიან ბევრმა უცხოელმა, რა თქმა უნდა. გამოშვებაში ახლა უცხოეთის სიახლეების დროა. ვლადიმერ პუტინმა ამერიკის მიერ რაკეტის გამოცდასთან დაკავშირებით სიმეტრიული სპეციალური ზომების მიღების განკარგულება გასცა. რუსეთის პრეზიდენტმა განაცხადა, რომ ქვეყნის თავდაცვის და საგარეო საქმეთა სამინისტროებმა რუსეთისთვის არსებული საფრთხის დონე უნდა გაანალიზონ. კრემლის ლიდერის განმარტებით ამ ხერხით ვაშინგტონმა საკუთარ თავს მოუხსნა შეზღუდვები. პუტინმა ასევე აღნიშნა, რომ რუსეთი ამერიკის შეერთებულ შტატებთან თანასწორი და კონსტრუქციული დიალოგის წარმოებისთვის ძველებურად მზად არის, რაც დობის აღდგენისა და საერთაშორისო უსაფრთხოების გაძლიერებისთვის აუცილებელია. შეგახსენებთ, ამერიკის შეერთებულმა შტატებმა 18 აგვისტოს საშუალო მანძილზე მოქმედი ახალი რაკეტა გამოსცადა. თავდაცვის და საგარეო საქმეთა სამინისტროებს ასევე სხვა შესაბამის დაწესებულებებს საფრთხის გაანალიზების განკარგულებას ვაძლევ. საფრთხის, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების ქმედებებიდან გამომდინარე არსებობს, რის შემდეგაც მათ სიმეტრიული პასუხისთვის ყოვლის მომცველი ზომები უნდა მიიღონ. როგორც იცით, ჩვენ არასდროს გვდომებია, რომ გამალებულ შეიარაღებაში ჩავერთოთ, რომელიც ქვეყნის ეკონომიკას ანადგურებს. შეგახსენებთ, რომ თავდაცვის ხარჯების მხრივ რუსეთი საკმაოდ მოკრძალებულ ადგილს იკავებს შეერთებული შტატების, ჩინეთის, საუდის არაბეთის, დიდი ბრიტანეთის, იაპონიისა და საფრანგეთის შემდეგ. იტალიის პრეზიდენტმა პოლიტიკურ პარტიებს კოალიციის შესაქმნელად 5 დღე მისცა. ამის შესახებ მან სამთავრობო კრიზისთან დაკავშირებით ორდღიანი კონსულტაციების შემდეგ განაცხადა. იტალიის პირველმა პირმა აღნიშნა, რომ მართვალ პოლიტიკურ ძალასთან მოლაპარაკების შემდეგ რაუნდს 5 დღეში დაიწყებს. იტალიაში პოლიტიკური კრიზისი 8 აგვისტოს დაიწყო, როდესაც მართვალ კოალიციაში შემავალი პარტია ლიგის ლიდერმა და ვიცე-პრემიერმა ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების ჩატარება მოითხოვა. მიზეზი პარტია ლიგასა და მოძრაობა 5 ვარსკვლავს შორის არსებული უთანხმოება
გახდა, რომელიც ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში უფრო დაიწყება. 20 აგვისტოს კი ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა თანამდებობის დატოვების შესახებ განაცხადა. დონალდ ტრამპის განცხადებას დიდ შვიდეულში რუსეთის დაბრუნებასთან დაკავშირებით უკრაინის პრეზიდენტი გამოეხმაურა. ვლადიმერ ზელენსკის განმარტებით, უკრაინაში რუსეთის ოკუპაცია და ქვეყნის აღმოსავლეთში ვითარების დესტაბილიზაციის მცდელობები ისევ გრძელდება. მანამდე კი დონალდ ტრამპის ინიციატივა ევროკავშირმა დაგმო დიდი ბრიტანეთის, გერმანიისა და საფრანგეთის ერთობლივ განცხადებაში აღნიშნულია, რომ ევროპული გაერთიანება დიდ შვიდეულში რუსეთის ჩართვას არ ეთანხმება და მის წინააღმდეგ გამოვა. აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით განცხადება დონალდ ტრამპმა რამდენიმე დღის წინ გააკეთა. შეგახსენებთ, რომ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ დიდ შვიდეულში რუსეთის დაბრუნება ადეკვატური იქნებოდა, რადგან ბევრი საკითხი, რაც იქ განიხილება, სწორედ რუსეთთან არის დაკავშირებული. რუსი ოპოზიციონერი ალექსეი ნავალნი გაათავისუფლეს 30 დღიანი პატიმრობის შემდეგ. მან მადლობა გადაუხადა აქციის მონაწილეებს, რომლებიც დემონსტრაციებს მართავენ. ამასთან ერთად ოპოზიციონერმა აქციების დროს დაკავებულების მხარდაჭერაც გამოხატა. შეგახსენებთ, ალექსეი ნავალნის 30 დღით დაკავების გადაწყვეტილება რაიონულმა სასამართლომ მიიღო. მიზეზი რუსი ოპოზიციონერის მიერ 27 ივნის დაგეგმილ არასანქცირებულ დემონსტრაციაში მოწოდება გახდა. პოლონეთში ტატრების მთებში მეხის დაცემის შედეგად 4 ადამიანი გარდაიცვალა, 150-ზე მეტი კი დაშავდა. ინფორმაციას ამის შესახებ პოლონური მედია ავრცელებს. გარდაცვლილები არიან 46 და 24 წლის ქალბატონები და ასევე 2 10 წლის ბავშვი. ისინი ტატრებში პოლონეთის სხვადასხვა რეგიონებიდან იმყოფებოდნენ. შტორმის მთის მასივის ტერიტორიაზე მოულოდნელად დაიწყო და მეხის დაცემის შედეგად სასწრაფო სამედიცინო დახმარება, როგორც გითხარით, 150 ადამიანს დასჭირდა, 34 დაშავებულის მდგომარეობა ამ დროისთვის არის საკმაოდ მძიმე. და კვლავ საქართველოს უბრუნდებით, ფესტივალი ეკოვეი დაიწყო ანაკლიაში. მთელი ღამის განმავლობაში სპეციალურად მოწყობილ სცენაზე მსოფლიოში ცნობილმა დიჯეებმა დაუკრეს. მათ შორის იყვნენ ნინა კრავიცი და ეტაპ კაილი. ღონისძიება ევროპის საუკეთესო ფესტივალის ეგზიტის მხარდაჭერით ტარდება. ანაკლიის სანაპიროზე მსმენელის წინაშე 150-ზე მეტი არტისტი წარდგება. უკვე ცნობილია ფესტივალის სცენების განრიგით. ამის პარალელურად ელექტრონული მუსიკის ფესტივალის დასრულებამდე ჯანდაცვის სამინისტრომ პირველად სამედიცინო დახმარების 2 პუნქტი, სასწრაფო დახმარების 4 ეკიპაჟი და შესაბამისი აღჭურვილობის 1 რეანო მობილიც განათავსა. ფესტივალის გახსნა იყო ძალიან მასშტაბური და სენსაციური, გადააჭარბა იმ მელოდინებს, რომელიც ჰქონდა ჩვენ და დარწმუნებული ვართ, რომ სტუმრებსაც იგივე განცდა დარჩებათ. დღეს წარსდგა მსმენელის წინაშე ერთ-ერთი მასშტაბური ჰედლაინერი ნინა კრავიცი. რაც შეეხება დღევანდელ დღეს გაიხსნება ახალი მთავარი სცენა Wave Stage, რომელზეც წარსდგებიან მათ ამეროთედი, ადრიატიკი, ეს ყველა გამორჩეული სახელია ჰედლაინერების სიიდან. ასევე დღეს წარსდგება მსმენელის წინაშე ბენკლოკი, რომელიც ქართველი მსმენელისთვის ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი არტისტია. გამოშვების ბოლოს კვლავ ნაფეტვრებში მიმდინარე მოვლენებს უბრუნდებით. გაჩენილ ცეცხლს კონკრეტულად ცეცხლი ბუჩქნარის ტიპის ტყეს მოედო, ხანძარი მოსახლეობის ეზოებშიც გავრცელდა. იყო შესაძლებლობა, რომ ცეცხლი სახლებზე გადასულიყო, თუმცა მეხანძრებმა მოახერხეს დროულად ხანძრის ლოკალიზება. ამ დროისთვის ცეცხლის ღია კერები უკვე აღარ არის, თუმცა მეხანძრები სალიკვიდაციო სამუშაოებს აწარმოებენ. ადგილზე მობილიზებულია როგორც სასწრაფო, ასევე სამაშველო ბრიგადები, თუმცა ოფიციალური ინფორმაციით დაშავებულები არ არიან. მომბე 6 საათზე ამით დასრულებული აქვს. მადლობთ ყურადღებისთვის.